მოდი დღევანდელი ეპილოგის ამ გენიალურ შემოქმედს მსახიობს და აღმოჩნდა არც თუ ორიგო ინვესტორს და ბიზნესმენს. ალენ დელონს დაუთმოთ და მიუძღვნათ. ალენ დელონი თვლიდა, რომ ცხოვრებაში ყველაზე კარგად სამი რამ გამოსდიოდა: მუშაობა, სისულელეების ჩადენა და ბავშვების კეთება. მშვენიერი პრიორიტეტებია. მყარად იყო დარწმუნებული, რომ ცხოველები ადამიანებზე უკეთესები არიან, რადგან ისინი არასდროს ამბობენ ტყუილს. არასდროს მეშინოდა ფულის და დიდების. თაბრუს ხვევას კი მხოლოდ გაცნობიერება იწვევს, რომ სინამდვილეში არც დიდებას აქვს მნიშვნელობა, არც ბევრ ფულს. ესეც ერთ-ერთი ფრანგული ტელეარხისთვის მიცემული მისი ინტერვიუდან ამონარიტი. ბოლო წლებში ალენ დელონი დაუფარავად აცხადებდა, რომ ცხოვრებას აღარ მოაქვს მისთვის სიამოვნება. ყველაფერი ვნახე, ყველაფერი განვიცადე და ის ეპოქა შევიძულე, რომელშიც ცხოვრება მიწევს. მძულს ადამიანები. ყველა ყალბია, ყველა ხელოვნურია. აღარ არსებობს პატივისცემა. აღარავინ ასრულებს დაპირებას. მხოლოდ ფულს აქვს მნიშვნელობა. დარწმუნებული ვარ, სამყაროს სინანულის მონატრების გარეშე დავტოვებ. და ერთიც ლეგენდარული ფრანგისგან, რომელიც ალბათ ძალიან აქტუალურია: თუ ყველაფერი გასაგებია თქვენთვის, თუ ყველაფერი გააკეთეთ, რაც საჭიროდ ჩათვალეთ ურთიერთობებისთვის ადგილის შესანარჩუნებლად, მაგრამ შედეგი მაინც არ არის, მაშინ დროა წახვიდეთ. რა აზრი აქვს ცვლილებების მოლოდინს? წადით იქ, სადაც გელოდებიან. წადით იქ, სადაც გელოდებიან. ბიზნესის კვირეული დასრულებულია. წავედით. SBMG-ა. აქ ყოველთვის გელოდებით.